رادیو اوتسمامه წარმოგიდგენთ ჭიჭიკო და ბიჭიკოს შოუ. ეთინა ცნობი მყავს და შვილი მუშაობს რუსეთში. ხო და ეგ რა ქენითო კაცო, როგორ აირჩიოთო სხვა სააკაშვილის მოტრფიალე ყოფილა და ეს ქალი არის მწარე ოპოზიცია და აუხსენიო განუმარტეო რაც ახლა რუსეთში ხდება. ხო, აი ის იყო სააკაშვილის დროს. Ეხლა ნელ-ნელა იმას იზავს, ჩატარებს სამუშაოს და ბობ დილანი გაუშვიტრე. მე როგორ გამოზარდე, რა გადავიდა რა. ყოველ სამუშაო დღეს საღამოს 6-დან 7 საათამდე რადიო უცნობის ეთერში ჭიჭიკო და ბიჭიკოს შოუ. ხოლო კვირას მთელი დღის განმავლობაში მოისმენთ გასული კვირის საუკეთესო მომენტებს.